ჩემი, სად ინტერნეტი გამითიშეს. ესენი ვერ არიან. აუ, ჩემი გავგიჟდები ეხა. არგენტინის თამაშია, თან ბიჭო მესის რო არ უყურო გავაფრენ. ალო. ალო, გამარჯობა, ძველი ქსელები ხო არ? ინტერნეტი რატო გამითიშე და თამაში არის ეხლა და არ ვიცი ჩემთან აი გაითიშა რა არის, არ ვიცი. ძალიან გთხოვთ რა იქნებ მომიგვაროთ რა. მალე რა, ძალიან გთხოვთ, მადლობა. ჩემი რა, რა ჭირი ეტაკა ამასაც თო. აუ ბიჭო, კაბელი აუ კაბელი ყოფილა გაწყვეტილი. აუ ამას რა გააკეთებს თო? უეჭველი დამლაგებელმა გამოზდო ცოცხი. აუ გულოში. რა გბრიდავს სადაც დაგიჭერ. აი აქ რა უნდოდა პროსტა თო? რა აი აქ რა უნდოდა? არ უნდა აქ გამოწმენდა მეთქი ხო უთხარი თო? აუ მოვიდნენ იქნება მალე რა. აუ მესი ჩემი. მობრძანდით? აა გამარჯობა. აუ რა ჯიგრები ხართ რომ მალე მოხვედით. დიახ, მე ძველი ქსელებიდან სწორედ მოვედი, ხო? დიახ, დავრეკე და აა დიახ, რომ მითხრათ პრობლემა? აი გაფუჭდა რა და კაბელია ჩემი აზრით გაწყვეტილი რა, იმიტომ დამლაგებელმა მოვიდა. კაბელი, კარგით, ნახავ აბა ერთი წამით. ტიპია რა ვაფშე. აა შევამოწმო, ესე იგი ეს მოდი მოვიტყვი აქ. აი ნახეთ მანდ. აა. დიახ. აჰა, დიახ, აშკარად კაბელია გაწყვეტილი, კი ბატონო. მარტივად გადავაბათ რაღაცნაირად და უბრალოდ რომ ჩაირთოს რა, მესი რო დავინახო არგენტინის თამაში. არა, არა, მეგობარო, მე ამას ვერ შევეხები, ბოდიში, მე აქ შევადგენ. დიახ. რატო ვერ შეეხები კაცო, გააკეთე, რა უნდა, მაგის პრობლემა ცალკე არ. იცით, მე ვარ პრობლემის დამფიქსირებელი ჯგუფი, ანუ მე პრობლემას ვაფიქსირებ და ამას მერე გადავცემ სხვა ჯგუფს, ის ჯგუფი მოვა და მერე ანუ მერე მალე გადაეცი, მაშინ თუ გინდა დავრეკავ რომ მალე დააჩქარო. არა, მე აი მე დავაფიქსირებ ეხა აქ შევავსებ ამ მოქმს ყველაფერს დავაფიქსირებ და სამ სამუშაო დღეში იქნება პასუხი, ანუ რა სამი სამუშაო დღე, ბიჭო, დამთავრდა მსოფლიო ჩემპიონატი, რა სამი სამუშაო არა, ეგრეა ეხა რა ვქნა ბატონო, ეხა ჩვენი ის ეგრეა. ანუ რას მეუბნები ეხა მაგასთან უნდა ჩავიდე, იქ უნდა ვუყურო, აბა სხვა გზა არა მაქვს. კი, იმიტომ რომ ანუ დღეს არის პარასკევი, ესე იგი ხვალდაზე გარიგე ორშაბათს სამშაბათს აუ რას ამბობ რა, ამდენი აუ კაროჩე რა ვინა ხართ თქვენ რა ვინა რა არ გამოვა ეგრე რა. რა ვქნათ ბატონო, ესეთი სისტემა გვაქვს და მოკლედ მე განცხადება აი უკვე თითქმის დავამთავრე, ერთ წამით ესე გაწყვეტილი კაბელი. დიახ, ამას გადავცემ ეხა მე. სამ დღეში ხო მოვლენ უეჭველი? სამ სამუშაო აქ იქნებიან, აი ჯანდაბაზე მაგასთან გადავალ და კარგად ბრძანდებოდეთ. დიახ, მე გადავცემ ამას აუცილებლად. ჯგუფს. პირიქით, როგორ იკადრევათ? იქნება დააჩქარონ და დილით მოვიდნენ რა. კი, აუცილებლად. აუ სად არიან? სამი დღე გავიდა ტო. ალო. აი მოვიდნენ მე მგონი. მობრძანდი სადა ხარ აი ხა? გამარჯობა, კომპანია ძველი ქსელები. გამარჯობა. მოგესალმებით, ესე იგი გავიდა სამი დღე რა და მოდი რა. ესე იგი მე ვარ მოკვლევის ჯგუფიდან. ხო, დიახ. ეხლა უნდა მოვიკვლიო სად არის პრობლემა. პრობლემას მე გეტყვით, არაფერი მოკვლევა არ ჭირდება, მობრძანდით. აქ არის აი კაბელი არის გაწყვეტილი რა, ეტყობა დამლაგებელმა ერთი წამი, მეგობარო რა, ერთი წამი დაანებეთ კაბელს თავი, უნდა მოვიკვლიო რა. რაც უნდა ამას ამდენი მოკვლევა, კაცო. ერთი წამი, ხედავ რომ კაბელია გაწყვეტილი, მაგრამ უნდა მოვიკვლიო რა, ეს არის ჩემი საქმე. ესე იგი, აქედან შემოვიდა ინტერნეტის კაბელი. ამოვიდა ამოვიდა, კი, იქ გადამყვანელი მაქვს, ზემოთ გადაყვანილი მაქვს ჭერზე, ჭერში გადის, ჭერში გადის. ჩამოდის აქ, ჩამოდის აქ, ჩამოდის. როუტერს უკავშირდება და ნახეთ. აჰა, გასაგებია. დიახ. კაბელია გაწყვეტილი. რა, თავიდანვე არ გითხარი კაბელია გაწყვეტილი მეთქი? მოკვლევის ჯგუფი ხო იყო? მოკვლევის ჯგუფი ვარ მე. თქვენ ხართ ბოდიში. დამფიქსირებელი ხო იყო მოსული. იმან დააფიქსირა და თქვენ არ გადმოგცათ რომ კაბელი გაწყვეტილი იყო? ხო, მაგრამ ჩვენ ვართ მოკვლევის ჯგუფი და უნდა მოვიკვლიოთ ბატონო პრობლემა ეს ჰაერზე ვერ გენდობით რომ ეს არის გაწყვეტილი. ანუ ეხლა რა ვქნა რა კიდე მოკვლევის ჯგუფი და რა გადაეცით და გადააბან. რა უნდა მე გადავაბო ბოლო-ბოლო ამას? არა, ერთი წამი მაგას ვერ გადააბავს ვერც პრობლემის დამფიქსირებული ჯგუფი და ვერ გადავაბავ ვერც მე, ანუ პრობლემის მოკვლევის ჯგუფი. რა ვიგე რა. ეხლა უნდა გადავცე ეს პრობლემა პერიმეტრის შემსწავლელ კომისიას. და რამდენ ხანში იქნება ეს ამას გადავცემ ოთხ სამუშაო დღეში. რას ლაპარაკობ თქვენ ნორმალურები თუ ხარ რა ოთხ სამუშაო დღეში თქვენ გიჟები ხო? რაც უნდა ამას ამხელა ამბავი გადააბი რა. ასეთია სისტემა კაცო დამშვიდდი ოთხ სამუშაო დღეში გადავცემთ პერიმეტრის შემსწავლელ კომისიას, რომელიც შესაბამის დასკვნას დაგვიბრუნებს ჩვენ, ანუ მოკვლევის ჯგუფს. შემდეგ ჩვენ, ანუ მოკვლევის ჯგუფი, ამ დასკვნას დაუბრუნებთ ისევ პერიმეტრის შემსწავლელ კომისიას 10 დღის ვადაში და შემდეგ უკვე ის თავის მხრივ დამზიანებელ ჯგუფს გადასცემს და დაზიანების აღმოფხრის ჯგუფს 12 სამუშაო დღეში. დამთავრდა მსოფლიო ჩემპიონატი. მეორე დაიწყო, ევროპა დაიწყო, აღარ მინდა, რაც მინდა. რაც უნდა ამდენი ჯგუფები რა, ხელფას რაში გაძლევენ? პირდაპირ მოდი გადააბი, მე გადავაბა, მომეცი რამე რაც არის სარჩილავი თუ რა ჯანდაბა არის მე გადავაბა. ასეთი არის ჩემო ბატონო სისტემა. რა გავაკეთოთ, ვერ დაგეხმარებით ვერაფერში. მოდი ერთი პერიმეტრის შემსწავლელ კომისიას უნდა დაელოდოთ რა, მოდიალობ რაღაცას რა. ესეთ მიყოფილი სულელები არიან. ალო! თქვენ ნორმალურები ხართ, რაპერი რაც მინდა ამდენი კაცის გამოგზავნა. გამოუშვი კაცი რომელიც გადააბავს. არ ჭირდება ამას დიდი ამბავი. ვა. ან მომეცით ის არჩევი მე თვითონ გადავაბავ, დამთავრდა ფეხბურთი всё, გახდა უკვე არგენტინა ჩემპიონი. ბიჭოს. ვა. აუ გავიდა ეს დრო, სადა ხართ ბიჭო, რა ვერ გადააბეს ეს კაბელი მცხვენია მეზობლებში სიარულით, ო. აუ შენა გაშენა ღმერთმა, სადა ხარ ამდენი ხანით, ო? მოდი თუ ჩემი ძმა ხარ რა, მიხედე რა. ხო, არა, ბაზარი არა ეხა. მანდარი, დიახ. გადმოგწეს ალბათ, ხო? ხო. ჰა? კაბელი არის გაწყვეტილი და გადააბი თუ ძმა ხარ რა, დავდივარ საძმაკაცოში, ფეხბურთის საყურებლად მცხვენია უკვე რა. არა, გეშლება ძმა, არა, მე არა ვარ. ხო იცი კაცო, შენ არა ხარ იმ მოკვლევი ჯგუფიდან? არა, ძმა, მე გვერდზე მუშაობ, სანტექნიკი ვარ, გვერდზე ჩემ სანტექნიკი როგორ აქვს, ჩემთან რა გინდა კაცო? არა, ისეთ საინტერესო წივილ-კივილი გამოდის, მაინტერესებდა, მეთქი რა ხდება. მოდი ერთი თუ ჩემი ძმა. ანუ აი ეს არის მთავარი მიზეზი, კაბელი გაწყვეტდა? კი, ეგ არის მთავარი მიზეზი. მე ფიზიკურად ვერ მოვკიდებ უბრალოდ ხე სანტექნიკი ვარ, ხო ხვდები თორემ მე პრობლემა არ აქვს. ხო, მაგრამ შეგიძლია რომ გადააბა? არა ძმა, მე უბრალოდ არა, ერთ წამ ვიდგები, უბრალოდ ხერხს არ შეგიშლი ძმა რა, გაღიზიანდი თუ გინდა დაურეკი აგინე, უბრალოდ მაინტერესებს რა ეტაპამდე მიხვალ რა. მაგარი საინტერესო, იცი რა წივილ-კივილი გამოდის მაგარი. მოდი თუ ჩემი ძმა ხარ ეხლა დამტოვე რა, მოდი რა, მოდი, მოდი. არაფერს ხერხს არ შეგიშლი ძმა, მოვიდეს ის მოკვლევი ჯგუფი. არ მინდა მოვა. უბრალოდ იქიდან ვერ უსმენ. შენ საქმეს მიხედე ძმაო, შენ საქმეს მიხედე, მე ესენი მომიგვარებენ, მადლობა. არა და რა უნდა იმის გაკეთებას? თუ იცი გადააბი მერე. არა, მე ვერა სანტექნიკი ვარ ძმა, მე რანაირად გადავაბო. ეს რა ქვეყანაში ვცხოვრობ ბიჭო, რაც უნდა ამდენი იმას. მოკლედ ერთი აკეთებს და მობრძანდი. არ მინდა შენ ჭირი მე მიბრძანდი რა. არ მინდა. არ მინდა. არა, არ მინდა ხა შენ სანტექნიკის რაღაცა ჩემი მეზობელი დამანებე. ერთი წუთით გამარჯობა, ჩვენ ოპტიკურ ბოჭკოვანი ინტერნეტიდან გაწუხებთ. შეიძლება რომ აა თქვენ ახლა მობრძანდით. დიახ, გაბესაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. რა იყვნენ მოსულები, ერთი იყო თავიდან მოსული მაღალი წვერებიანი კაცი იყო. ჩვენ უნდა დავაფიქსირეთო, მერე ამან დააფიქსირა, მერე გადასცა იმას, მოკლები ჯგუფ, მოკლებმა ჯგუფმა გადასცა იმას და ნუ ყოველ გადამიბით რა, ძმურად რა. რა არის პრობლემა? არა იცით რაშია საქმე, რომ მე არ ვარ შემკეთებელი, მე ვარ დამამშვიდებელი და მოკითხვის დეპარტამენტიდან. რით შემიძლია რომ დაგეხმაროთ, მე აი ეს მინდა რომ გამიკეთო. არა იცით, მე ამას ვერ გავაკეთებ, უბრალოდ ჩემი მოვალეობა რომ მოგიკითხოთ. კარგად ვარ. კარგად ვარ, თუ წნევა, თვითონ წნევა როგორი გაქვთ? წნევა ცოტა მაღალი მაქვს. ჩემი მოვალეობაა რომ გაგისინჯოთ წნევა. არა, მადლობა. პულსაცია, რამე ხო არ გჭირდებათ, გადაყვანა ხო არ არა, არაფერი არ მინდა. დაგამშვიდებ. მადლობ, მადლობ. კი ბატონო, არა, იცით რა არის? უბრალოდ რა არის? მაშინ იცით რა, ხელი უნდა მომიწეროთ აქ რომ მე ვიყავი რა, უბრალოდ. კი ბატონო, ხელს მოგიწერთ, ხელ ბატონო, კარგად ბრძანდებოდეთ, რა ბატონო. ჩვენ სერვისში შედის მოკითხვა და კითხვა, შეკითხვა. აი ინტერნეტი ხო არ გაქვთ, შეგიძლიათ დამისვათ კითხვათ, მე გკითხოთ. ფეხბურთის მატჩები გადაეცით, თამაში, ვინ რამდენი გოლი გაიტანა. ძალიან დიდი გაეტრი აქედან! ესენი ვინ არიან ბიჭო? ესენი ვინ არიან დო? ალო. ტატო, ხო, რა მოდი რა ისევ შენთან მე მერიდება, მაგრამ შენთან უყურებ რა. ვერ გამიკეთეს ამათმა ბიჭო ეს ინტერნეტი 9 კაცი გამოუშვეს რა. ამ ერთხელ და всё რა, ხა მერიდება დილის 8 საათზე ვიცი რომ თამაში იწყება, მაგრამ ბიჭო მეუღლის მერიდება და რაღაც ხო ხვდები, მაგრამ კაროჩე რა, გავიდა უკვე ერთი კვირა კიდე ავი 10 დღე რაღა რამდენი დრო უნდა გავიდა. მობრძანდი! ღია, მობრძანდი. სადა ხარ, სად? დამთავრდა მსოფლიო ჩემპიონატი. პერიმეტრის შემსწავლელი კომისია, ძველი ქსელები. ესე იგი, კი ბატონო, იყვნენ ხო წინა დეპარტამენტიდან მოსულები? წინა დეპარტამენტიდან იყვნენ. მოიცა კაცო, შენ მეცნობი. პირველად შენ არ იყავი მოსული? კი, კაბელი რო არის გაწყვეტილი, ხო? ხო და ინტერნეტი არ მაქვს, ფეხბურთს ვერ უყურებ, ადამიანი. არა, გასაგებია ბატონო. გამიკეთეთ რა, აი კი ბატონო, მაგისთვის ვართ ჩვენ, რას ლაპარაკობთ? ოღონდ მე ვიყავი მაშინ მოკვლევი ჯგუფიდან. ხო. ეხლა ვარ პერიმეტრის შემსწავლელ კომისიაში. ესე იგი, ჩვენ უნდა დავწეროთ დასკვნა, თქვენი მახსოვს, კი ბატონო. დავწერთ დასკვნას, რომელიც 12 სამუშაო დღეში. მოიცა 12 კიდე უნდა გავიდე? დამთავრდა 12 სამუშაო დღე. რას მელაპარაკები ხარ? მეზობლების მცხვენია ძმაო, ფეხბურთს ჩავდივარ. დილის 8 საათზე ოჯახს ვაღვიძებ და ფეხბურთი იწყება მეტი ხან 3 საათზე მიდევს, ხან იმას რაღა აიჩემეს ეს ამერიკა მექსიკა გაეკეთებიათ ევროპაში და ნორმალურად უყურებდი ფეხბურთს. ყველა ამას ვამბობ, ყველა ფეხბურთის გულშემატკივარი ვამბობ მაგას, არ მინდოდა ამერიკაში და მექსიკაში ჩვენ დროზე არ შეიძლება უნდა ყოფილიყო. ან ეს ინტერნეტი გადავები კაცი არა ხარ? რა გავაკეთო, დაზიანების ჯგუფს უნდა გადავცე, ეხა მე პერიმეტრი შევისწავლო, მაგრამ მოკვლევის ჯგუფიდან რომ ვიყავ, ესე იგი შესწავლილი მაქვს პერიმეტრიც, გადავათვალიერებ, უბრალოდ გადავცემ დაზიანების ჯგუფს 12 სამუშაო დღეში მოვა და აგიხდგებათ ინტერნეტის კავშირი. რა პრობლემა არის ეხა ეგ რა? საერთოდ ვერ ხედავ აქ პრობლემას. ვერ ხედავ ხო პრობლემას? რა პრობლემა არის? ესეთია სისტემა. ეხა დაგანახებ მე შენ პრობლემას. თან ძალიან დიდ პრობლემას. რა პრობლემას არის? დაგანახებ ახლა. ვაიმე ერთ ისა რა ქვია? ახლა მიდი გადააბი კაბელი. ვაიმე არ შემიძლია ბატონო. მიდი კაბელი, გაღწყვიტავ მაგ კაბელივით წელში ისოდე გადააბი. აი ისა რა ქვია, აი ნამდვილია ეგ ა? გადა ნამდვილია კი. ხო არ გამოვცადო. არა. გადააბი. არა. ვაიმე არა და რა სისტემა და რა ბიუროკრატია. მოიფიქრე სანამ. გადააბი! შეიძლება ხო თურმე გადაბმა ხო? შეახვარო შენ. დააჭირე ხა ჩაირთოს. სადა აქ ამას? ჩაირთო ბიჭო, შეხედე რა. ესე დაგდე მე შეიძლება გადი გადი გარე. ესე იგი ყოფილა ხო შესაძლებელი ხო? ყოფილა ხო შესაძლებელი ხო? ჩემი კომპანიით. დავაი გაეთრიე აქედან ბიჭო. ეს უსინდისოები ესენ სანამ იარაღი არ ამოიღებ მანამდე არ ჩართეს რო. აუ მესი შენ გენაცვალე რა. მიდი რა თუ ძმა ხარ. ვაიმე. რა მოხდა ტო? რა მოხდა კაბელი რატო ჩაბნელდა? აუ ტრანსფორმატორი აფეთქდა, აუ ჩემი ბედის ტრანსფორმატორი აფეთქდა, ჩემი გაწყვიტა მთელი კაბელები. ალო! თელასია ხო გამარჯობა. ტრანსფორმატორი აფეთქდა და მთელი კაბელები გაწყვიტა და იქნებ გამოუშვათ ვინმე რა. ძმურად რა დამთავრდა მსოფლიო ჩემპიონატი, აღარ მინდა არაფრის ყურება, გამოუშვით ვინმე. მალე რა, მალე. არა, პირველივე ჯგუფი რომელიც გადააბავს, დანარჩენ ჯგუფებს დავხოცავ იცოდი ყველას. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.